მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ათ ყველაზე პატარა ძაღლზე. ნომერი 10, მალტიური. პატარა ძაღლი, რომელსაც ამშვენებს თოვლივით თეთრი ფერის თმები. ვისაც უყვარს თმების მოვლა, მათთვის კარგი ვარიანტია ეს პატარა ძაღლი. ამ ჯიშის ძაღლი ძალიან მეგობრულია როგორც დიდი ოჯახისთვის, ასევე მარტოხელა ადამიანისთვის. სიგრძით 20-დან 25 სანტიმეტრამდე იზრდება, ხოლო წონით 2.5-დან 3.5 კილოგრამამდე. ნომერი 9, იაპონური სპანიელი. სრულყოფილი კომბინაცია, არაჩვეულებრივ გარეგნობას პლუს მშვენიერი ხასიათი. ამ ძაღლთან საერთოდ არ გექნებათ პრობლემები, მორჩილი, კომუნიკაბელური და მოსიყვარულე ძაღლია. სიგრძით იზრდება 23-დან 25 სანტიმეტრამდე, ხოლო წონით 1.8-დან 3.5 კილოგრამამდე. ნომერი 8, რუსული ტოი ტერიერი, ტოი ჩიკი. ამ პატარა ტოი ჩიკს აქვს ძლიერი ხასიათი, რაც ვლინდება მის ნადირობაში. ამ ჯიშს არ სჭირდება განსაკუთრებული ზრუნვა, მაგრამ სავალდებულოა მისი ხშირი დაბანა. სიგრძით 20-დან 28 სანტიმეტრამდეა, ხოლო წონით 1-დან 3 კილოგრამამდე. ნომერი 7, ტოი ფოქს ტერიერი. თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პატარა ძაღლი მინი ფოქს ტერიერია. მას თავისი დიდი ძმისგან გადაეცა მომხიბვლელობა და ენერგია. ტოი ფოქს ტერიერი ძალიან მორჩილი ძაღლია და ამასთან ადვილად განვითარებადი. სიგრძით 16-დან 25 სანტიმეტრამდე იზრდება, ხოლო წონით 1.5-დან 3.5 კილოგრამამდე. ნომერი 6, აფენ პინჩერი. აფენ პინჩერს ზედმეტ სახელად მაიმუნ ტერიერი შეარქვეს. სხვათა შორის ძალიან სახალისო პატარა მაიმუნია. ის დაუღალავია, ყოველთვის კარგ განწყობაზეა და მას შეუძლია ბავშვებთან ერთად ცხოვრება. სიგრძით 23-დან 30 სანტიმეტრამდეა, ხოლო წონით 3-დან 6 კილოგრამამდე. ნომერი 5, პაპილიონი. ამ ჯიშის ძაღლი ცნობილია ლუი მე-14-ის დროიდან. ძალიან საყვარელი, ლამაზი თეთრი ფერის, წითელი ლაქებით და ფუმფულა გრძელი თმით. ძალიან ჭკვიანი, მოსიყვარულე და მოთამაშე ძაღლია. აგრეთვე უყვარს მოგზაურობა და ძალიან დიდ სიყვარულს გამოხატავს თავის პატრონთან. სიგრძით 20-დან 28 სანტიმეტრამდეა, ხოლო წონით 2.5-დან 5 კილოგრამამდე. ნომერი 4, იორკშირ ტერიერი. იორკშირ ტერიერს ზედმეტ სახელად პატარა თაგვს ეძახიან. ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მოდური ჯიშის ძაღლია. შეხედულებით ძალიან სასაცილოდ გამოიყურება, მაგრამ გამოირჩევა დიდი ინტელექტუალური ხასიათით. სიგრძით 23 სანტიმეტრამდე იზრდება, ხოლო წონით 3.2 კილოგრამამდე აღწევს. ნომერი 3, პომერანიანი, პომპომი. ეს პატარა ფუმფულა ძაღლი ძალიან ბევრს მოეწონება. პომპომი ძალიან მოსიყვარულე ძაღლია. მას უყვარს თავისი ადგილის დაცვა და უცხო ადამიანის გამოჩენისას დაიწყებს ხმამაღლა ყეფას. გარდა ამისა, პომპომი ადვილად ეგუება პატრონთან ურთიერთობას და თავის საცხოვრებელ ადგილს. სიგრძით 13-დან 28 სანტიმეტრამდეა, ხოლო წონით 3.5 კილოგრამამდე. ნომერი 2, გრიფონ ბრაქსელოისი. საინტერესოა, რომ ამ ჯიშის ძაღლები შუა საუკუნეებში განვითარებული იყო პორტებში ვირთხების გასანადგურებლად. სულ მალე გრიფონ ბრაქსელოისი ქალების ფავორიტი ძაღლი გახდა. მისი გაწურთნა მარტივია, ამასთან ძალიან მოსიყვარულე და მოთამაშე ძაღლია. სიგრძით 26-დან 32 სანტიმეტრამდეა, ხოლო წონით 3-დან 6 კილოგრამამდე. ნომერი 1, ჩიუაუა. ჩიუაუა აღიარებულია როგორც ყველაზე პატარა ძაღლის ჯიში. ამ პატარა ძაღლის შემხედვარა შეიძლება იფიქროთ, რომ ძალიან ლმობიერია, მაგრამ ეს ასე არაა. იგი საკმაოდ აგრესიულია, ყოველთვის იცავს თავის პატრონს და ხშირად იკბინება. ყველაზე ტანმორჩილ ძაღლებს შორის ლიდერობს ჩიუაუა. მისი სიგრძე დაახლოებით 15-დან 25 სანტიმეტრამდეა, ხოლო წონით 3 კილოგრამამდე აღწევს.
მადლობა ყურადღებისთვის. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.